Tamar Bachaliashvili sakmeze medias saşolebit gavtselebuli satelituri fotoebi kidev erti gamozebis daçqebis mizazi gaxda. Dagavebulia David Purtsxvanidze piri, romlis mer advokat Mikhail Ramishulistvis miçodebuli satelituri tanamgzavrit gadagebuli fotoebi, sadats Bachaliashvilis mankana archans, prokuraturam gaqalbebulad da damontajebulad miichnia. Sagamozebe uçqebis versiit, kerzo kompaniis xelmzxonal Purtsxvanidzes fotoebis saxit qalbi mqitsebulebis shekna, mis merve da pudznebuli kompaniis reklamirebistvis sçerdeboda. Am versias prokuratura ekspertizis dasqvnit amqarebs, sakmeshi figurirebs dges dakavebulis shvilits. David Purtsxvanidzes, romelmats Tamar Bachaliashvilis ojakhis advokats gamozebis tsnobit satelitis damontajebuli fotoebi gadasca, khval brals ofitsialurat mtkitseulebebis falsifitsirebis mukhlit tsarudgenen. Saubaria im foto masalaze, romlis mikhedvitats advokati amtkitsebda rom 18-dan 22 iulisis chatvlit sopel matsemanshi Tamar Bachaliashvilis avtomankana ar imqopeboda, rats gamozebis versias srulat tsulida. Mtkitseulebis falsifikatsiis da პირადი მოტივით მართსაჯულებისათვის ხელი შეშლის მიზნით ინფორმაციის მიწოდების ცრუ ინფორმაციის მიწოდების ფაქტზე თბილისის საქალაქო სასამართლოს განჩინების საფუძველზე დფუ დააკავა. Prokuraturis mer gavrtselebuli informatsiit usaptqobis problemebis antikrizisuli tsentris tsaromadgenelma da Sputnik TV-s damfuznebelma David Purtsxvanidzem Bachaliashvilis ojakhis advokatisgan gaigo sopel matsemanshi shemtkhovis adgilis koordinatebi Skype-idan miigo kompaniya Zoom 1-is sateliturii foto da sakutar shuls daamontajebina fotoebis falsifikatsiis motivi gamozieebis tsnobit Purtsxvanidzis piradi interesi iqo misi kompaniis reklamireba da donorebisgan tankhebis mozidua უკავშირდა Tamar Bachaliashvilis ოჯახის ადვოკატს და სთხოვა შემთხვევის ადგილის კოორდინატების მიწოდება. დფუმ სოციალურ ქსელ Skype-ის საშუალებით მიიღო WebGuard Zoom 1-ის 2019 წლის ნოემბრის შესაბამისი კოორდინატების სატელიტური ფოტოსურათები, თუმცა მართსაჯულებისათვის ხელი შეშლის მიზნით განიზრახა აღნიშნული ფოტოების გაყალბება ელექტრონული ფოსტის გამოყენებით გადაუგზავნა მის შვილს და სთხოვა დამუშავება იმ ფორმით, რომ შთაბეჭდილება შექმნილიყო. Titkos da aghnishnuli satelituri foto gadaghebulia 2020 წლის 19 ივლისს. David Purtsxvanidze, რომელსაც გამოძიება მტკიცებულებების ფალსიფიცირებას შედანაშაულებს, საპირისპიროს დამტკიცებას დამოუკიდებელი ექსპერტიზის დასკვნით აპირებდა. დაკავებამდე ის ამბობდა, რომ ეს მასალა მას ინგლისში მცხოვრებმა, ისრაელის მოქალაქემ გაუგზავნა და მასალა დამონტაჟებული არ არის. ჩვენ დამატებით კიდევ უკვე სხვა თანამგზავრებიდან გვექნება დუბლირება იმ ადგილის ფოტოებისა, ეს იქნება ძალიან მალე. Მტკიცებულებების ფალსიფიცირების საქმეზე შესაძლოა თუ არა დავით პურცხვანიძის გარდა სხვა პირიც, მათ შორის ადვოკატი, ბრალდებული შვილი ან ფოტოების გამგზავნი დააკავონ. ამ კითხვაზე გამოძიება ამბობს, რომ საქმე ჯერ შესწავლის პროცესშია. საერთოდ წყარო რატომ უნდა დააკავო? მან დაასახელა საიდან ხვდა ეს სურათები, მითითება ჰქონდა ქვეყნის გვარი, ვისგანაც ჰქონდა მიღებული, სადაც დააკავეს ბატონი დავითი, ეხა დამაკავებ მე აუცილებლად, იმიტომ რომ მე გავა საჯაროვე. დავით პურცხვანიძის დააკავებით პროკურატურა დღეს ფიზიკურად ვერაფერ შემაჯამებელ გადაწყვეტილებაზე ვერ გავა, იმიტომ რომ ფურცხვენძე აცხადებს, რომ მან მიიღო ეს ფოტოსურათები სულ სხვა წყაროსგან. Საქმის ერთ-ერთი ფიგურანტი, დავით პურცხვანიძის შვილი, სატელეფონო ზარებს არ პასუხობს. შესაბამისად უცნობია მისი პოზიცია გამოძიების მიერ დღეს წარმოდგენილ ვერსიაზე. დავით პურცხვანიძე ახლა წინასწარი დაკავების იზოლატორში იმყოფება. დღის განმავლობაში მის ინტერესებს ადვოკატი გიგა სვანიძე იცავდა, თუმცა ამ დროისათვის ის პურცხვანიძის ადვოკატი აღარ არის. მისი ახალი ადვოკატი კი სატელეფონო ზარებს არ პასუხობს. პურცხვანიძეს ბრალი ხვალწარედ გინება, ეს მუხლი 6 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. დავით პურცხვანიძის, როგორც ფოტოების გამავრცელებლის ვინაობა თავდაპირველად მიხელ რამიშვილმა გასულკვირას, მას შემდეგ დაასახელა, რაც პროკურატურის ბრიფინგისგან ცნობილი გახდა, რომ მტკიცებულებათა ფალსიფიკაციის მუხლით გამოძიება დაიწყო. სატელიტის ფოტოები კი დამონტაჟებულია.